გისმენთ მეგობრებო, დავბრუნდით ახალი და საინტერესო ვიდეოთი. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდი დაინტერესება გამოიწვია გეიმერულმა ტელეფონებმა, გეიმინგისთვის გათვლილმა ტელეფონებმა. გადავწყვიტეთ, რომ კიდევ ერთი საინტერესო ტელეფონი განვიხილოთ. წინა ვიდეოში ჩვენ განვიხილეთ ჩინური ბრენდის ZTE-ის, ოღონდ მე მაშინ ვეძახდი ZTE-ს და დღესაც მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად რეალური დასახელება არის ZTE, თუმცა რატომღაც მე ZTE უფრო მომწონს და მოდით ჩემებურად გავაკეთოთ და დღესაც განვიხილოთ ZTE-ს ახალი ტელეფონი, რომელიც გახლავთ Nubia Red Magic 5S არის წინა მოდელის გაუმჯობესება, რომელ მოდელზეც ჰქონდა ჩვენ საუბარი, ის გახლავთ Nubia Red Magic 5G და ნახოთ რა განსხვავება არის, შედარება გავაკეთოთ და დეტალურად, მაქსიმალურად განვიხილოთ, რადგანაც უფრო მეტად დღევანდელი ვიდეო იქნება გათვლილი თამაშებზე. აუცილებლად დეტალურად გავიაროთ თუ რა მონაცემებს გვთავაზობს Nubia ამ ტელეფონში და შემდეგ უკვე გადავიდეთ ძირითადზე, ეს არის თამაშები. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან ლამაზი ყუთი აქვს, მართლა გეიმერულად გამოიყურება ეს ყუთი. აწყობის ხარისხიც დარწმუნებული ვარ, ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ წინა მოდელმა გამაკვირვა. ნახოთ, გავხსნათ, კომპლექტაცია ანალოგიური აქვს, როგორც ვიცი, დამტენი დენის წყარო მოყვება, რომელიც არის 18 ვატიანი და ასევე USB სადენი, რომელიც არის Type-C პორტით. და აუცილებლად ჩასადები кейსი, ალბათ გამჭვირვალე ისევ და ისევ. დიახ, ესეთი ლამაზი, საინტერესო. მოდით ყუთი გადავდოთ გვერდზე და ნახოთ ჩვენი ტელეფონი, რომელიც არის ესეთი განსხვავებული ფერით, პულს აწერია, გულისცემა ალბათ რო გადავთარგმნოთ ქართულად და ნამდვილად ისე გამოიყურება, რომ უხეში და ლამაზი დიზაინი აქვს ჩვენს ტელეფონს. ძალიან მომწონს პირველ რიგში აწყობის ხარისხზე არაფერს არ ვამბობ, იმიტომ რომ ძალიან ლამაზია და მართლა გეიმერულად გამოიყურება. უკანა მხარეს ესეთი ლამაზი წარწერა არის Red Magic 5S. ისე და ისე დეტალურად გაჩვენებთ თუ რა ღილაკები არის განთავსებული ტელეფონის გვერდებში. მარჯვენა მხარეს არის ხმის აწევ-დაწევის ღილაკი, ასევე ჩართვა-გამორთვის ღილაკი, საჰაერო, რომლიდანაც გამოდის ჰაერი. მინდა გითხრათ, რომ ორივე მხარეს აქვს ეს საჰაერო, ანუ ერთი მხრიდან შეაქვს ჰაერი და მეორე მხარეს გამოაქვს და მაქსიმალურად აგრილებს ჩვენს ტელეფონს, როდესაც დატვირთულია თუნდაც ასევე მარჯვენა მხარეს მოთავსებული გვაქვს 2 ცალი დამატებითი სენსორი, რომელიც თამაშებისთვის გამოიყენება და აუცილებლად მოგვიანებით დეტალურად ვნახავთ თუ რამდენად კარგად გამოვიყენებთ ამ სენსორებს. ქვედა მხარეს გვაქვს ბარათის ჩასადების სლოტი და გეტყვით, რომ ორბარათიანია მოწყობილობა, თუმცა მეხსიერების ბარათის დამატების საშუალება არ გვაქვს. ასევე USB Type-C პორტი, რომელთაც იტანება მოწყობილობა და ერთი დინამიკი, რომელსაც ძალიან კარგი ხმა აქვს. მარცხენა მხარეს კიდევ ერთი საჰაერო და ასევე წითელი ღილაკი, რომლის გადართვის შემთხვევაში გადავდივართ სათამაშო ოთახში, ესე რომ ვთქვათ და აქ გვაქვს საშუალება, რომ თუ რამდენიმე თამაში გვაქვს, ავირჩიოთ თამაში, გავუშვათ, პლუს ვაკონტროლოთ ჩვენ რამდენად სწრაფად იმუშავოს ჩვენმა კულერებმა, ეგრეთ წოდებულმა, რომელიც აგრილებს მოწყობილობას. ასევე დამატებით ზედა ღილაკის, ანუ ზედა სენსორების სამართავი, ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული პანელი გვაქვს. შეგვიძლია ავირჩიოთ ნებისმიერი ფუნქცია, ამ ფუნქციაზე დავაყენოთ ეს სენსორები და თამაშის მომენტში, როდესაც დავაჭერთ ამ ღილაკს, იმ ფუნქციას გამოიყენებს თამაშის დროს. ზედა მხარეს მოთავსებულია 3.5 მმ-იანი აუდიო ჯეკი, ასევე დამატებითი მიკროფონი, რომლის მეშვეობითაც ხმა კარგად ისმის ჩვენს ადრესატთან, როდესაც ვესაუბრებით. ასევე არ გამოგვჭირს ქვევითა მხარეს, რომელსაც დამატებითი მიკროფონი აქვს და ზევით ქვევითი მიკროფონი ნიშნავს იმას, რომ საკმაოდ კარგად ისმის ჩვენს ადრესატს ხმა. ახლა გადავიდეთ ეკრანზე. ეკრანი არის 6.65 ინჩიანი Super AMOLED ტექნოლოგიით დამზადებული, რომელიც არის Full HD+ რეზოლუციით და მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან კარგი გამოსახულება აქვს. საკმაოდ კარგად გამოიყურება. ასევე გვაქვს Always On display, რომლის მეშვეობითაც ჩამქრალ ეკრანზე, ანუ დაბლკილ ეკრანზე ძალიან კარგი გამოსახულება გვაქვს და ამას თქვენ ახლა კადრში ხედავთ, რომ სხვადასხვა ფოტოები შეგვიძლია დავაყენოთ, სხვადასხვა დიზაინის საათი ასევე. გვაქვს ასევე თითის ანაბეჭდის სენსორი, რომელიც ეკრანში არის ჩამონტაჟებული და აუცილებლად ძალიან კარგად მუშაობს. როგორც მოგახსენეთ, მეგობრებო, ესეთი პატარა წითელი ღილაკი გვაქვს, რომლის გადართვის შემთხვევაში გადავდივართ სათამაშო ოთახში, ანუ განყოფილებაში, სადაც საშუალება გვეძლება, რომ გამოვიტანოს მოდელმა რამდენიმე თამაში თუ გვექნება ჩაწერილი, რა თქმა უნდა, მე ახლა მაქვს 2-3 თამაში ჩაწერილი და კადრში ხედავთ, რომ გადასვლა-გადმოსვლის შემთხვევაში, ანუ ასკროლვა, გამოსვლის შემთხვევაში გვაძლევს საშუალებას, რომ სხვადასხვა თამაში ავირჩიოთ. ასევე მარჯვენა მხარეს გვაქვს ესეთი ეგრეთ წოდებული სამართავი პანელი მოთავსებული, საიდანაც შეგვიძლია მართოთ, როგორც თავში მოგახსენეთ, კულერების სიმძლავრე, რამდენად სწრაფად იტრიალოს და გააგრძელოს ჩვენი მოდელი. ასევე ეკრანის განახლების სიხშირე, ახლა გვაქვს ჩვენ მაქსიმალური 150 ჰერციანი განახლების სიხშირე დამონტაჟებული და დაყენებული, უფრო სწორად. ასევე აქ გვაქვს ჩვენ დამატებით სენსორებზე რომ საუბრობდი,
მისი ჩასართავი პანელი, რომლის ჩართვის შემთხვევაში საშუალებას გვაძლევს, რომ აი ეს ორი სენსორი დავაყენოთ ნებისმიერი თამაშის ფუნქციაზე და როგორც კი დავაჭერთ ამ სენსორს, იმ ფუნქციას ჩართავს და იმ ფუნქციას განახორციელებს თამაშის დროს. ნუ ამ შემთხვევაში მინდა PUBG-ზე გავამახვილო ყურადღება, ახლა გაჩვენებთ. ასევე ასეთი ფუნქციაა ჩამონტაჟებული, 4 დესკტოპი გვია, ესეთი ვიბრაციის მანიშნებელი აქვს, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ ფუნქციის ჩართვის შემთხვევაში ვიბრირებს მოწყობილობა და თამაშის დროს სხვადასხვა ეფექტებს ვიბრაციით გარმოგცემს. კიდევ ერთი საინტერესო ფუნქცია, შეგვიძლია გავთიშოთ ჩვენ მაგალითად და დავბლოკოთ ზარები, თამაშის დროს თუ არ გვინდა რომ შეგვაწუხოს ვიღაცამ, ჩავხტავთ ამ ფუნქციას და ნამდვილად ვერავინ ვერ შეგვიშლის ხერს თამაშის დროს და ვერ დაგვირეკავენ ტელეფონი. ასევე მეგობრებო, ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია, დარწმუნებული ვარ, ახლა გვიყურებს ძალიან ბევრი სტრიმერი ეგრეთ წოდებული, ანუ გეიმერი, რომელსაც ძალიან აინტერესებს ეს მოდელი, რადგანაც ამ მოდელს შეუძლია მაგალითად თამაშის დროს ასევე YouTube-ზე გავსტრიმოთ. ანუ ჩვენი თამაში ვაყურებინოთ იმ ადამიანებს, რომელსაც მოსწონს და აინტერესებს ამ კონკრეტული მოდელის თამაში, ამ მოდელის სტრიმის დროს რამდენად კარგია. ალბათ სწორად დავხსენე ეს ყველაფერი მედია გამიგებთ. აქ გვაქვს ჩვენ ესეთი ფუნქცია რეკორდინგი, ანუ ჩაწერა ეკრანის და ასევე შეგვიძლია ჩავწეროთ ისეთი პროგრამა, რომლის მეშვეობითაც პირდაპირ ლაივში გავალთ და მაყურებელი გვიყურებს თუ როგორ თამაშობთ. ასევე შეგვიძლია, რა თქმა უნდა, რუმები გავაკეთოთ, ანუ ოთახები, სადაც 100 კაცამდე შეუძლია შემოვიდეს ადამიანს და PUBG შემთხვევაში მაგალითად ვითამაშოთ ერთდროულად და თან სტრიმი წავიყონოთ. ასე რომ სტრიმერებსაც, ვისაც მობაილ გეიმინგი გაინტერესებთ, ძალიან დაგაინტერესებთ ეს ტელეფონი, ამიტომ გადადით ვიდეოს ქვევით აღწერაში ფულზე და განიხილეთ და ნახეთ მაქსიმალურად დარწმუნებული გამოგადგებათ ეს მოდელი. შემოკარგებო, როგორც წინა მოდელში Nubia Red Magic 5G-ში, აქაც გვაქვს 144 Hz-იანი ეკრანის განახლების სიხშირე, რომელიც დამეთანხმებით ძალიან კარგია. ნუ ამას ყველაფერს თამაშებში აუცილებლად ვნახოთ, დავინახოთ, რომ კადრის სწრაფი კადრის მოძრაობის დროს ნამდვილად არ არის გადაღმნელი კადრები და მაქსიმალურად გარჩევადი არის გამოსახულება, როდესაც დინამიურ თამაშებს თამაშობთ. ამ მოდელის ჩიპსეტი გახლავთ 865 Snapdragon-ი, რომელიც არის ძალიან სწრაფი და ასევე ენერგოეფექტური. ის გახლავთ 7 ნანომეტრიანი 8 ბირზე მომუშავე და მისი ვიდეო ამაჩქერებელი არის Adreno 650. საერთო ჯამში ამ მონაცემების მოდელი დამერწმუნეთ, რომ არც ერთ თამაშს, ასე ვთქვათ, არ გაჭედავს. მაქსიმალური ხარისხით შეგიძლიათ ნებისმიერ თამაში გაუშვათ, დაამუშავოთ და მიიღოთ სიამოვნება თამაშის დროს, რადგანაც ნამდვილად კარგი ეკრანი აქვს, სწრაფი პროცესორი აქვს და ამ ყველაფერს მაქსიმალურად სწრაფად ართმევს თავს. ეს კონკრეტული მოდელი გახლავთ მეგობრებო 12 გიგაბაიტიანი ოპერატიული მეხსიერებით და შიდა გვაქვს 256 გიგაბაიტი. წინა ვერსია რაც განვიხილეთ, ის მოდელი გახლავთ 8 ოპერატიული და 128 გიგაბაიტი შიდა მეხსიერებით, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამ ორივე მოდელს აქვს იდენტური მეხსიერება და მონაცემები. გვაქვს სამი ვერსია, სულ 8 ოპერატიული, 12 და 16 გიგაბაიტი ოპერატიულით, შესაბამისად 128 გიგაბაიტი მეხსიერებით და 256 გიგაბაიტით. ეს სამივე მოდელი შეგიძლიათ აუცილებლად Zoomer-ის ვებგვერდზე ნახოთ. ვიდეოს ქვევით აღწერაში დავტოვებთ ამ კონკრეტული მოდელის ბლუს Zoomer-ის საიტის შესაბამისად და შეგიძლიათ დეტალურად განიხილოთ ფერები ნახოთ როგორია და არჩევანი როგორია. და ყველაზე მნიშვნელოვანი, ზუსტად მეხსიერების სტანდარტი გვაქვს განსხვავებული წინა მორბედთან შედარებით, რადგანაც მარტივიანით რომ აგიხსნათ, ეს არის UFS მეხსიერების სტანდარტი, რომელიც წინა ვერსიას ჰქონდა 3.0 მოდელი, ამ ვერსიაში გვაქვს 3.1 ვერსია. მარტივად რომ აგიხსნათ, მუშაობაში პროცესორთან, ანუ ჩიპსეტთან ერთად მეტი სწრაფი მუშაობით გამოირჩევა და ეს არის ზუსტად განსხვავება. ნუ სიმართლე რო ვთქვათ, ამ ეტაპზე ნამდვილად ვერ მიხვდებით განსხვავებას, იმიტომ რომ მაქსიმალურად დატვირთული თამაშით, ყველაზე ძლიერი თამაშით რომ ჩავწეროთ, საერთოდ ვერ ვაგჩნევთ განსხვავებას, მხოლოდ თუ გავტესტავთ რაიმე პროგრამებით და მივცემთ რომელიმე ის რო ვთქვათ, ქულით შევაფასებთ, ამ შემთხვევაში გვექნება ნამდვილად განსხვავება, თუმცა მუშაობაში ამ შემთხვევაში ნამდვილად არ გვაძლევს განსხვავებას, ძლიერ თამაშებზე მოგცემს განსხვავებას მუშაობაში. თუმცა ამ ეტაპზე ეს ძალიან დიდი განსხვავება არ არის, მაგრამ გირჩევთ რომ მაინც შეიძინოთ 5S ვერსია, რადგანაც თანხაში ძალიან მინიმალური სხვაობა, აქედან გამომდინარე უფრო ახალი მოდელიც არის, ეს მეხსიერების სტანდარტიც უფრო მეტ პლუს გვაძლევს
აძლევს, ამიტომ სამომავლო უფრო გამოგვადგება. ახლა კი გადავიდეთ მთავარ კამერაზე, რომელიც გახლავთ 64 მეგაპიქსელიანი, ეს არის 1.8 დიაფრაგმით. დიაფრაგმას ხშირად ვამბობ ხოლმე და ვახსენებ, იმიტომ რომ დიაფრაგმა არის ძალიან მნიშვნელოვანი. როდესაც დაბალი განათება, დიაფრაგმა ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რაც უფრო ნაკლები გვაქვს ციფრობრივად, ანუ 1.8 და 2.0 შევადაროთ, 1.8 ყოველთვის უფრო ხარისხიან ფოტოს გადაიღებს შედარებით დაბალ განათებაში, ვიდრე 2.0. თუმცა ეს ხა მინიმალური განსხვავება, ზოგადი განსხვავება არის ასეთი და ამიტომ ვახსენე ზუსტად ეს. რაც შეეხება მეორე კამერას, ეს გახლავთ 8 მეგაპიქსელიანი, რომელიც არის ფართო ხედვის კამერა და მესამე 2 მეგაპიქსელიანი, ეს არის უკვე მაკრო გადაღებისთვის ახლო პატარა ობიექტებს რომ გადავუყოთ. წინა კამერას რაც შეეხება, ეს არის 8 მეგაპიქსელიანი და აქაც ნორმალური ხარისხია. წინა ვიდეოში აღვნიშნე, რომ ნამდვილად არ არის კამერა ამ მოდელის ძალიან დიდი პლუსი, თუმცა თავისი საფასო კატეგორიიდან გამომდინარე, ნამდვილად უნდა გქონოდა კარგი კამერა და აქვს კიდევაც კარგი კამერა, ფოტოებსაც ალბათ ნახავთ ახლა კადრში და თქვენ თვითონ შეაფასებთ, თუ რამდენად კარგი ხარისხის ფოტოებია. ასევე მინდა აღვნიშნო ვიდეო გადაღებაზე, ამ მოდელში გვაქვს 8K გადაღება 15 კადრი წამში, თუმცა პირდაპირ გეტყვით, რომ ნამდვილად არ გამკვირვებია და ნამდვილად არ გაოცებულია მისი კამერით, იმიტომ რომ 8K გადაღება დამერწმუნეთ ბევრად განსხვავებული გადაღება არის, ვიდრე ამ მოდელს შეუძლია. წინა კამერაზე შეგვიძლია Full HD რეზოლუციის ვიდეოს გადაღება, რომელიც არის მაქსიმუმ 240 კადრი წამში. აუცილებლად ვისაუბროთ ელემენტის შესახებ, რომელიც გახლავთ 4500 მAh-იანი ელემენტი, რომელსაც მოყვება კომპლექტაციაში 18 ვატიანი სწრაფი დამტენი, თუმცა ამ მოდელს მხარდაჭერა აქვს 55 ვატიანი სწრაფი დამტენისა. ეს უკვე ცალკე შეიძლება და კიდევ უფრო სწრაფად დატანოთ მოწყობილობა. აუცილებლად ახლა გადავიდეთ ჩვენ ამ მოდელის ყველაზე მნიშვნელოვან და ძლიერ მხარეზე, გავტესტოთ მაქსიმალურად თამაშები, რამდენიმე თამაში მოგიმზადეთ და აუცილებლად ნახავთ ყველანი ერთად, რომ ყველა თამაშს მაქსიმალური ხარისხით უშვებს და საერთოდ არ გვაქვს მოდელზე გაჭედოები, რაღაც ბაგები და ასე შემდეგ. აბა წავიდა თამაში. მეგობრებო, საერთო შეფასება რომ გავუკეთოთ ამ მოდელს, მოდით ისევ სწრაფად გავმეხილოთ და გავიაროთ ვიზუალი. მე ძალიან მომწონს ამ მოდელის ვიზუალი, ნამდვილად გეიმერული და გეიმინგისთვის შექმნილი ტელეფონის ვიზუალი აქვს. მძლავრი ჩიპსეტი, რომელზეც ვერავინ ვერ ვიტყვით, რომ ცუდია, ჭედავს ან რაიმე ხარვეზი აქვს. ნამდვილად კარგი ეკრანი, საშუალო დონის კამერა და მძლავრი ელემენტი თავისი სწრაფი დამტენით. დამერწმუნეთ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო მოდელია. მე ძალიან მომეწონა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, თქვენ თუ მოგეწონათ ეს მოდელი, წინა მოდელთან შედარებით ან რაიმე განსხვავებას ხვდებით ან თქვენი აზრი მოკლედ დაფიქსირეთ კომენტარის სახით აუცილებლად. კიდევ დაწერეთ კომენტარებში თუ რაიმე მოდელი გაინტერესებთ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის, თუ დაგროვდება ამ კონკრეტულ მოდელზე რამდენიმე მოთხოვნა, აუცილებლად გავითვალისწინებთ და გადავიღებთ შემდეგ ვიდეოში. ახლა კი მინდა დაგემშვიდობოთ, როგორც ყოველთვის წარმატებები გისურვოთ. ჩვენ შევხვდებით ძალიან მალე მომავალ ვიდეოში, სადაც ძალიან საინტერესო ნივთის განხილვა გვექნება. აბა დროებით მეგობრებო.